თქვენ უშუალო და ყოველდღიური შეხება გაქვთ სტუდენტებთან და იცით მათი ყოველდღიური საჭიროებების შესახებ და საინტერესოა მათ საზრუნავ საკითხებში ბინის ქირაობის საკითხს და ზოგადად ბინას რა ადგილი უკავია და რა მასშტაბის პრობლემაა ეს ზოგადად სტუდენტებში. მესალმებით კიდევ ერთხელ. რა თქმა უნდა, ყოველდღიური ურთიერთობა სტუდენტებთან პანდემიამდე რა თქმა უნდა აუდიტორია შეეხა Zoom-ით, ძირითადად უმეტესობა მეერთვება რეგიონიდან, ხო? როდესაც ისინი ადგილზე იყვნენ დედაქალაქში, მათი უმეტესობა რეგიონებს სხვადასხვა რეგიონებიდან არის. მათ უწევთ ბინის ქირაობა დედაქალაქში, რაც აორმაგებს მათ ხარჯებს დედაქალაქში ცხოვრებისა. ძირითადი ხარჯი სწორედ ბინის ქირაობაში მიდის. რაჩნეკ რომ სხვადასხვა უბანში სხვადასხვა ფასი აქვს, მაგრამ ძირითადი ხარჯი მაინც მიდის ბინის ხარჯში, ბინის ქირაობაში. პლუს ამას ემატება ძირითადი ნაწილის სამუშაო გრაფიკი, ხო? არიან ოჯახები, რომლებიც ვერ უზრუნველყოფენ საკუთარ შვილებს, ნაწილობრივ უზრუნველყოფენ, ამიტომ მათ უწევთ რაღაც დამატებითი შემოსავლის მოძიება, იწყებენ მუშაობას, მუშაობენ ძირითადად მომსახურების სფეროში, დაწყებული სუპერმარკეტის მოლარე კონსულტანტიდან, საწყობში მუშაობიდან, სხვადასხვა ადგილას უწევთ მუშაობა და ძირითადად ეს ხარჯი მათი ოჯახიდან გამოგზავნილი თანხის და მათი ხელფასის მიდის სწორედ ბინის ქირაობაში. და დავინტერესდით ადრე მე და ჩემი მეგობრები, მაგალითად რა უჯდება სტუდენტს ქირაობა დედაქალაქში ცხოვრება, რეგიონიდან ჩამოსულ სტუდენტს დედაქალაქში ცხოვრება. აი 50%-იანი გრანტის, ნუ არის იქ ხო სპეციალობა, მაგალითად მე რასაც საქართველოს ისტორიას ვასწავლი, ჩვენთან ეგრეთ წოდებული უფასო პროგრამებია, ხო, რაღაც ნაწილი, მაგრამ ყველა ისეთი პროგრამა არ არის. მაგრამ 50%-იანი გრანტის შემთხვევაში, ხო, ნუ გადასახადი გამოდის წლიური 1125 ლარი, დანარჩენი ხარჯი, ბინის ხარჯი, 10-ჯერ აღემატება სწავლის წლიურ გადასახადს. დაახლოებით შეფარდება, რომ დიახ, კაკო, დავინახოთ რა უდება სტუდენტს. დიახ, ყოველივეზე აისახებოდა ბუნებრივია პანდემიური პერიოდი და ასევე უკვე რუსეთ-უკრაინის ომის პერიოდი. რუსეთიდან მოქალაქეთა მასობრივი შემოსვლის ფონზე ქალაქებში ბინის ქირაობის საფასური მნიშვნელოვნად გაიზარდა, შესაბამისად ეს მძიმე დაისახა სტუდენტებსა და მათ ოჯახებზე. ამას დამატებული გვიახლოვდება ტურისტული სეზონი და რეალურად სტუდენტებს კონკურენციაში ყოფნა უწევთ გაცილებით შეძლებულ ტურისტულ სექტორს. თან შესაბამისად არის უთანასწორო მდგომარეობა, სტუდენტები არიან უთანასწორო მდგომარეობაში. თქვენი აზრით, არის თუ არა ეს საკითხი სათანადოდ გაგებული და აღქმული როგორც განათლების სამინისტროს, ასევე უნივერსიტეტების ადმინისტრაციების მხრიდან? დიახ, მოგეთ ომმა შეცვალა, ხო, თითქოს ვიცით რომ მარტში გამოცხადებული იყო რომ 2 მაისიდან ვიწყებთ სწავლებას აუდიტორიებში. ამიტომ წინასწარმდა დაიჭირათ თადარიგი, თუმცა ომმა უკრაინაში რადიკალურად შეცვალა სურათი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, და გვაქვს ფაქტები სტუდენტების და არა მარტო სტუდენტების გამოსახლებისა ბინის მეპატრონების მხრიდან, რომ უფრო ძვირად გაექირავებინათ, რუსეთიდან ჩამოსულ თუ სხვა ქვეყნიდან ჩამოსულ ტურისტებზე აღნიშნული ბინები, ხო? მეგობრები, ბოლომდე არ არის გაგებული. სწორედ იმიტომ, რომ იყო არგუმენტები, რომ სექტემბერში ხო უნდა დაბრუნდეთ, ამიტომ მაინც ხო უნდა იქირავოთ, მაგრამ გამოდის არდედეგების პერიოდი, სტუდენტმა უნდა იხადოს ფული, იმიტომ რომ ორ თვეზე არავინ არ თანხდება მათ, ერთი რომ ძვირია, მეორე რომ ნაწილი ვერ შოულობს, ვინც შოულობს იმდენად ძვირია გადასახადი ბინის ქირა, რომ ვერ წდება ვერც მათი ოჯახები და ვერც მათი სამსახური და ხელფასი, ხო? ბოლომდე არ არის გაგებული ჩემი აზრით. დიახ, კაკო, საინტერესოა მიმდინარეობები, რომელიც მესმის. დიახ, ისმენთ და ასრულეთ. ხო, არგუმენტები, რომელიც მესმის ხოლმე, ისეთია რა, ყოველთ წარმოუდგენელია ჩემთვის, აი ამ ყოფაში, აი ამ ტიპის არგუმენტების მოსმენა, ხო, წინასწარი თადარიგი, ყველაფერი გასაგებია, მაგრამ რაღაც ტიპის აი გოგონა ახსენა წეღან, ხო, სიუჟეტში მის ხო და ზრუნვაზე იყო საუბარი, სახელმწიფო ვალდებულია იზრუნოს საკუთარ მოქალაქეებზე.
სახელმწიფო ვალდებულია, ну, პირველსაც ხო, თუ უნივერსიტეტები ისონ საკუთარ სტუდენტებს, ხო, სტუდენტი უნივერსიტეტი არის სტუდენტის და რაღაც პროფესორის პროფესიული ერთობა, რომელიც ქმნის იმას, რასაც აკადემია და რასაც სპეციალობა. თქვენ ისაუბრეთ პროფესიული ერთობა და ის მიმდინარე პროცესებს, რასაც ჩვენ ვაკურდებით. საინტერესოა რა ტიპის განცხადებები მოვისმინეთ და თქვა აი ამ პროცესში რამდენად მნიშვნელოვანია, როდესაც ელექტრომასაებლები გვერდით იდგნენ სტუდენტებთან და მოკლედ ერთად ერთობლივი ძალებით შეეცადონ იმას, რომ საბოლოო ჯამში მოახერხონ სტუდენტებმა განათლების მიღება. განცხადებების სახით არ მომისმენი არაფერი, მაგრამ ყოველდღიურ ურთიერთობაში და საუბრებში ჩემს მეგობრებთან და თანამშრომლებთან, ჩემი უნივერსიტეტის, ну, რა თქმა უნდა, ну, პროფესორების მხრიდან და ლექტორების მხრიდან ეს ადგილი მიტანილია ახლოს გულთან. ეგ მარტო ამ მომენტისთვის არსებულ პრობლემას კი არ გვიჩვენებს, პანდემიამ გვიჩვენა თუ რამდენად მნიშვნელოვანია, თუ რამდენად მნიშვნელოვანია სტუდენტური საცხოვრებლის აუცილებლობა. ამიტომაც სახელმწიფოს უნდა შევახსენოთ 2018 წლის დანაპირები განათლების სამინისტროს, რომელიც პირდებოდა, რომ ორ წელიწადში გვექნებოდა რეგიონში, ანუ ამიერკავკასიაში უპრეცედენტოდ კარგი სტუდენტური საცხოვრებელი 3000 ადგილზე გათვლით. თუნდა უნდა აღინიშნოს, ხო, პანდემიამ რაღაცები შეაფერხა. შარშან უნივერსიტეტმა ბრძანებებში შეგიძლიათ ნახოთ, უნივერსიტეტმა მოამზადა სატენდერო წინადადება, სწორედ აი ამ პროექტის განხორციელებისთვის, რომელიც ინვესტორის მოზიდვა ხდება, აი ამ სატენდერო ინვესტორმა უნდა აშენოს და ნო გასაგებია უნივერსიტეტი თვითონ თავის ხარჯებს ვერ გაჭდება ამხელა ფინანსებს, ამიტომ არა რამე კერძო ინვესტორის ან რაღაც კონკრეტული სატენდერო პირობებით არ უნდა ხდებოდეს ამ ტიპის საცხოვრების აშენება. სახელმწიფო ვალდებულია იზრუნოს საკუთარ მოქალაქეებზე, სტუდენტებზე და თავისი ხარჯებით ააშენოს ამგვარი საცხოვრებელი. გამოცხადებული სატენდერო პროექტი მომზადებულია, როგორც გითხარი და მან ჩემთვის არის ერთი პრობლემა. ფასები, ზღურული ფასები დადგენილია აი ამ საცხოვრებელში, ერთ ადგილიან საცხოვრებელი, რომელიც დაახლოებით თვალწინ 22 კვადრატიანია, არის $250 ზედაზღვარი და ორ ადგილიანში მეზობელთან ერთად თუ იცხოვრებს სტუდენტი, იქ არის $120. ეს ფასებიც კი მაღალია ლისის, მაგრამ ჩვენ თავის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლისის საერთოდ საცხოვრებელში $150 და ბაგებში არის $50. ამასთან შედარებით ამხელა დიდია, ხო, $120 და $250. და იმ პირობებში არის ასევე საკტატის მონაცემებს. სიცოცხლისთვის ასე ვთქვათ, საფრთხის შემცველი გარემო ერთგვარად ბაგების საცხოვრებელში. აუცილებლად კითხავთ, ანუ რეალურად ხო, აი უბრალოდ რა შეასახდა ეს ფასი რო თქვა, ხო, ეს ზღული რაც არის განსაზღვრული მიეცემა უფლება, ხო, აი ეს ფასი დადგინდეს მაქსიმუმ $250 და მეორე ორ ადგილში მაქსიმუმ $120. იმ პირობებში საკტატის მონაცემებით, როდესაც ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის 67% საკუთრებზე ზოგავს ხარჯებს, ოფიციალური მონაცემებია საკსტატის. ცოტა წარმოუდგენელია აი ამ პირობებში არ გაუგოთ სტუდენტებს, რომლებიც რეგიონში, ანუ ეს 67% არის ეს ჩვენი მოსახლეობის, ხო? საქართველოში მცხოვრები ოჯახები და მათი ნაწილის წევრები არიან ჩვენი სტუდენტები, ხო? აი ამ ოჯახებისა, რომლებიც ზოგავენ საკუთრებზე ხარჯს. ამ პირობებში არ გაუგოთ ჩვენ სტუდენტებს, ხო? მოცემულ მომენტში და პლუს სამომავლოდაც რაღაც ტიპის დაბალი ფასები უნდა შევთავაზოთ საცხოვრებელში, რომელიც უნდა აშენდეს, უნდა შევახსენოთ კიდევ ერთხელ უნივერსიტეტსა და სახელმწიფოსას ეს დანაპირები. ეს ის რომ 3000 ადგილი არ იქნება მხოლოდ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის და ეს არის ზოგადად სახელმწიფო უნივერსიტეტის ძალიან კარგი, მაგრამ უნდა შეიქმნას პრეცედენტი, რომ სახელმწიფო ზრუნავს, უნივერსიტეტი ზრუნავს თავის სტუდენტებზე და იწყებს არამარტო ფიქრს, არამედ მოქმედებას სტუდენტური საცხოვრების მშენებლობის. და ეს, რა თქმა უნდა, 3000 სტუდენტზე არ უნდა გაჩერდეს და მომავალში უფრო და უფრო უნდა გაიზარდეს. ამ მიმართულებით სახელმწიფო პოლიტიკაზე ეკონომიკა იყო და დავასრულეთ თქვენ ნებართვით. აი, მასშტაბი რო წარმოვიდინოთ,
პირველი კორპუსიდან ვაკის პარკამდე თავის დროზე ყველაფერი ჩაფიქრებული იყო როგორც სტუდენტური ქალაქი პროფესორებისთვისაც და სტუდენტებისთვის უკაცრავად სახელმწიფო უნივერსიტეტებზე, როდესაც საუბრობთ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება შევიდა 2021 წლის დეკემბერში პარლამენტში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ინიციირებით მოხდა განხილვა კონკრეტული ინიციატივის და დადგინდა, რომ უკვე სახელმწიფო უნივერსიტეტებს მათით შეუძლიათ განსაზღვრონ სწავლის საფასური. ამ საკითხის მიმოხილვა ძალიან საინტერესო იქნება თქვენთან, როგორ შეიძლება შეიცვალოს ამ ინიციატივის შემდეგ სტუდენტური ცხოვრება. ხო, დეკემბერში შევიდა ძალაში უნივერსიტეტის რექტორის მგონი ინიციატივა იყო პარლამენტში წარადგინეს ცვლილება და როგორც წავიკითხე ამ მომენტისთვის ის მიემართება მხოლოდ ისეთის ეკონომიკურ სკოლას, იმიტომ რომ უნდა მოიწვიონ პროფესორები უცხოდან, ამიტომ რაღაც მაღალი ხელფასები ითხოვს კონკრეტულ მიმართულებაზე, ხელფასზე სწავლის ქირის ამას რა ქვია, გაზდას. 2250 ზედა ზღვარი იყო, რომელიც კანონით იყო დაწესებული, ამის იქით არ შეიძლებოდა სახელმწიფო უნივერსიტეტებში სწავლის ქირა ყოფილიყო თავის დროსაც, როდესაც ეს მიიღეს ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდში, რა თქმა უნდა, ეს კოლოსალური თანხა იყო იმ პერიოდისთვის. დღესაც არ არის ეს ცოტა თანხა ჩვენი ქვეყნის სოციალური სიტუაციიდან გამომდინარე, თუმცა რაღაც ეჭვები ჩდება, რომ ხო არ იქნება მომავალში ცდელობა სწავლის საფასურის გაზდისა. მეცაც გეტყვით ამ ინიციატივით, როგორც ვიცი, მაგალითად ჩვენ სახელმწიფო უნივერსიტეტში იურიდიულმა ფაკულტეტმა ამ ინიციატივის ფარგლებში სადა თუ უკვე გაზარდა ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ ამაზე იყო საუბარი, დოქტორანტურის სწავლის საფასური ან გაზარდა ან მოითხოვა, რომ გამხდარიყო 3900 ლარი. რის საფუძველზე, რატომ, რისთვის, ცოტა გაუგებარია, რომ დოქტორანტურაში სწავლების მესამე საფეხურზე როდესაც ემზადები რაღაც ამ კოლევაში ხარ ჩართული და ემზადები აკადემიაში უკვე სხვა პროფილით შეხვიდე, ხო, სხვა სტატუსით შეხვიდე მომავალში. ამაში გახდებინონ 3900 ლარი, ცოტა წარმოუდგენელია. დიახ, იქით დოქტორანტებს აკადემიის კოლევებისთვის უნდა იქით უნდა უხდიდნენ გრანტის სახით იქნება ეს თუ სხვა სახით რაღაც კონკრეტულ თანხას, რომ მან თავისი დრო რომელიც დაუთმო მეცნიერებას რაღაცებში არ დაგაფლანგოს იმის უზო კიდე დამატებით მუშაობა უწევდეს რამდენიმე ადგილას. დიახ, კაკო, შემაჯამებელი კითხვა გვინდა დაგისვათ. ეს არ არის სტუდენტების პირველი პროტესტი, რაც ჩვენ გვიხილავს. საინტერესოა, როგორ განვითარდება მოვლენები თქვენი შეხედულებით და რამდენად მნიშვნელოვანია ამ პროცესში ასევე აკადემიური პერსონალის ერთულოვნებაც და მხარდაჭერაც სწორედ აი ამ პროცესების მიმართ. ხო, მე გუშინ იყო 13-14 აქცია, რომელიც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიმართა. დღეს იყო ასევე ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის უნივერსიტეტში იგივე მოთხოვნით. სტუდენტური საცხოვრებელი პლუს ამ მომენტისთვის ჰიბრიდულ რეჟიმში სწავლების გაგრძელება. ცოტა ბოლომდე უნდა მივიდეს საკითხი სტუდენტური საცხოვრებლის აშენებისა. იქნება ეს ქუთაისში, იქნება ეს თბილისში. თუ ფართო მასშტაბიანად საქართველოს სხვა და სხვა ქალაქებში, სადაც სახელმწიფო უნივერსიტეტები არსებობს. იმათვის, ვინც ჩასულები არიან იმ ქალაქებში სხვა და სხვა რეგიონებიდან საქართველოს. როგორ განვითარდება? მე მხოლოდ ესე უყურებ, რომ უნდა მივიდეს ბოლომდე. სხვანაირად წარმოუდგენელია, თუ ზრუნავთ საკუთარ მოქალაქეს, თუ გული შეგდგება საკუთარ სტუდენტებზე, ანუ ის, რომ მარტო შეხვიდე და რაღაც შენი პროფესიული ლექცია წაიკითხო და რაღაც ახალი გააგებინო, ისტორიაში იქნება, ანთროპოლოგიაში თუ სხვა ნების მიერ. მხოლოდ ეს არ არის ჩემი აზრით უნივერსიტეტის პროფესორის ან ლექტორის საქმე, რაღაცების სოლიდარობა სტუდენტების მიმართ, სტუდენტებთან მეტი კომუნიკაცია აუცილებელი, ხო? თანდახა რაღაც იყო ეგეთი საუბრებიც, რომ ვიღაცები თანან სტუდენტების ან კონკრეტული ლექტორებით თანან და აქეზებენ სტუდენტებს. სტუდენტების უკან კი არ უნდა დავდგეთ, სტუდენტების გვერდით უნდა დავდგეთ. დანარჩენი ხა ვინ უკან დგას და ვინ წინ, დანარჩენი უკვე მომავალი გვიჩვენებს.
მადლობა კაკო გადაცემაში მონაწილეობისთვის სტუდენტური ცხოვრებისა და საბინაო პოლიტიკის მნიშვნელობის შესახებ საუბრობდით კაკო ჩიქობავასთან ერთად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექტორია.